გატვირთებული, ესე იგი, თქვენ ხო პროკურატურაში შესასვლელში იყავით დაბარებული, თუ არ ვცდები. პროკურორიც იყო იქ. იყო ხო? რამდენი საათი იყავით დაკითხვაზე? ერთხელ 4 საათი. და მეორე ცოტა უფრო მეტი. 5 საათი დაახლოებით. დათვალე ხო ისე ნერვიულობდი რო ეთქვა. არა, მე სულ ვიცვლი ეგეთ რაღაცებს. აი, მე სულ მაინტერესებს ეს 5 საათი რატო მიდის დაკითხვა? ხო, სხვათა შორის მივხვდი რომ რაღაც გამოვრჩა და რო დავბრუნდებით, უნდა გავამარტივო დაკითხვების ტექნიკა. ეგ გამოცდილება აქამდე არ მქონია. ანუ რა არის, ანუ უფრო რთულად არის, ანუ ფორმალობებია ბევრი თვითონ, ანუ ეს სერიოზულად მაინტერესებს ისე მართლა. ხო, სხვა აი როგორ რაღაც მაინც ეს იურისტები ხო იცი რა ხალხია კაც. შეკითხვის ჩამოყალიბება, პასუხის დაწერა, შეკითხვის პასუხის და ასე შემდეგ. გასაგებია და მაგიტო გეკითხებთ ახლა ჩვენ ისევ პროკურატურაში აღარ მოგიწიოთ მისვლა. თვითონ ჩვენ დაგვირეკეს პროკურატურიდან და ერთ-ერთი პროკურორი თვითონ აქ მოვიყვანეთ და პირადად თუნდათ რომ აქ რამდენიმე რაც აქვთ, რა ვიცი, ბრალის წაყენება თუ რა ქვია ამას, არ ვიცი. ადვოკატი? ხო და შენ იქნები ჩემი ადვოკატი? ნუ ეხლა აბა რას ვიზავ კაცს. მე 1000 განათლება კი არა მაქვს, მაგრამ შეპასუხება კაი ვიცი. ხო და თუ შეიძლება რომ ეს პროკურორი შემოვიყვანოთ, რომ რამდენიმე რაღაც გაგაცნოთ. მობრძანდით. გამარჯობათ ბატონო პროკურორი. გამარჯობათ ბატონო ვანო, ეს ადვოკატთან დავხვდით ერთად, როგორც მივხვდი, ხო? ესე იგი, რაშია საქმე? პირველ რიგში, სანამ უშუალოდ იმ საკითხებზე გადავიდოდი, ნუ რამოდენიმე საჩივარი, ანუ არა ერთი საჩივარია თქვენზე შემოსული ბატონო ვანო, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ კეთილმოწყობილი შენობებისთვის, რომელშიც ჩვენ გვიწევს ჯდომა, გარემონტებული, გაკეთებული. ამ ზამთარში გამithმა გვერდები აგაშენათ. ღმერთმა აშენა თქვენი ოჯახი, მიყო ჩემი. ახლა რაც შეეხება რამოდენიმე საჩივარი, ნუ ეს არასრული სია, რომელიც მე წამოვიღე, მინდა გითხრათ და თუ შეიძლება რომ თქვენ დამიდასტუროთ ან უარყოთ თუ რა ვიცი, როგორც მაგალითად ერთ-ერთს წავიკითხავ 2009 წლის 8 იანვარს თქვენ ბრძანდებოდით გაციებული, სხვათა შორის კანონის უხეში დარღვევით გაცივდით, მიდიოდით ქუჩაში, დააცემინეთ და ამ დროს თქვენს გვერდით შემთხვევით გამვლელმა ვინმე მოქალაქე ჯ.დ. სრული კანონის სრული დაცვით გისურვათ სტოტიში. გისურვათ სტოტიში. თქვენ კი, თქვენ რა გააკეთეთ? აბსოლუტურად დაარღვიეთ მისი კონსტიტუციური უფლება, რომ გეთქვათ მისთვის პაპალამ, არ უთხარით და მიითვისეთ მოქალაქე ჯ.დ-ს კუთვნილი ოპიზია ტიში. ნუ ახლა ზეწოლას ნუ ახორციელებთ ჩემს იმაზე კლიენტზე თუ შეიძლება. არა, მე უბრალოდ ხმა მაქვს ასეთი, რომ ცოტა ხმამაღლა ვსაუბრობ. კი ბატონო, კი ბატონო, თქვენ აღიარებთ ამ ფაქტს ბატონო, თუ არა? არა, მაგას პაპალამ ნახნახევარი რო ეთქვა. მაშინ პაპალამ რუსული სიტყვა და ჩვენ დროს რუსული სიტყვები აკრძალული იყო. კეთილი, ამას ალბათ გაარკვევთ შემდგომში. კი ბატონო, კი ბატონო. შემდეგზე გადავიდეთ. თქვენ ესე იგი თქვენ არ აღიარებთ ამ. არა კი ბატონო, აღიარებთ. 2008 წლის 14 აპრილს, არა, გატყუებთ 15-ში. 15. აბრძანდით ავტობუსში, სხვათა შორის კანონდარღვევით წინა კარებიდან. უკან რიგი იყო, მაგრამ უნდა ტალავდებოდით. აბრძანდით, იმგზავრეთ და სამგზავრო გადაუხადეთ თქვენს ნათესავს და ნათესავს ვინმე ბ.ღ-ს. გადაუხადეთ, ესე იგი ამით თქვენ მოისყიდეთ ეს ადამიანი წინასაარჩევნოდ. მოისყიდეთ რაღაცა. სხვათა შორის ამ ფაქტს ყავს უამრავი თვითმხილველი, ადასტურებენ მგზავრები ბ.რ ს.ჭ ღ.ნ ა.ს ო.ჯ და აგრეთვე ქალბატონები ი. ნ პ. ქ ზ ნ. უამრავი თვითმყინველი ყავს ამ ფაქტს. მინდა გითხრათ, ამასაც თუ ადასტურებთ მითხარი. ეთანხმებით პატივცემულობა. ესე რა ინტრიგნები არის ხო? მე ავტობუსში არ მინდოდა კაცო. მივხვდები რომ ფორმალობა. მე ავტობუსში ავიდოდი კაცო. არა, ავტობუსში არ ავიდოდა ფიზიკურად. ნუ ეს კარგით კი ბატონო, უამრავ. საკუთარი თვითფრინავი ყავდა. საკუთარი მერსედესები. ხო, მაგრამ ხო ჩემ არაერთი ავტობუსში ავიდოდით ეხლა ჩვენ კაცო. მე ამასთან დაკავშირებით ჩემი ვერსია იქნება და მოგენატრათ ავტობუსში ჩასვლა და აბრძანდით იმის. არ ვიცი. კარგით, ჩვენ თქვენ ნუ ამ წუთში ეს ვინც ყავდა თვითმხილველები ამ წუთში არ ყავს, მაგრამ ერთ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ ყავს მოწმე კი არა დაზარალებული. თქვენს მიერ, ნუ დაზარალებული ადამიანი. თუ შეიძლება შევაბრძანდით. დაზარალებული. იცანი? ვიცანი? აჰა. ვანო ჯავახიშვილი. ვიცანი. ჯავახიშვილზე არ გეუბნები. ერთი წუთი შეიძლება. იცანი? ვიცანი, კი. მოქალაქე. დიახ. ვიცანი. დაიწყე. თავიდან? დიახ, როგორ იყო? რა ესე იგი, თავის კაბინეტში დამიბარა. დიახ. შევედი თავის კაბინეტში და ვაშთლი და დანით. ვაშთლი და დანით და მერე ეს ვაშთლი და? ვაშ, ხო, ვაშთლიდა და მერე ეს ტარი დანის. ვაშლდი. ეგ ხო მოყევი სხვა ადგილას. აქ ვაშ. სხვას თლიდა. სხვას თლიდა. ხო და შემოდიო მითხრა. ხმამაღლა მითხრა შემოდიო და თან ამ მსხალს თლიდა. თლიდა. როგორ თლიდა მსხალს? აი ესე წრეზე თლიდა, ისე რომ ნამცქვენი რო არ უნდა გაწყვიტო ეს კანი. მთლიანად. მთლიანად თლიდა, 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 თლიდა ესე და მოიწიეო მითხრა. მივიწიე და ეს კანი კისერზე მომიჭრა და ესე მაღჯობდა. დიახაც. მერე? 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 როგორ გათავისუფლდი? როგორ გავთავისუფლდი? მოცვალად. მერე ეს ჩიჩახვი მე ალესილი მაქვს და გავკარი ეს ჩიჩახვი და გაწყდა ეს მის კანი. დიახაც. გაწყდა. კაია. აა, სხვა. სხვა. სხვა რა და როგორ ახარ? სხვა რა? სხვა ის მოსმენებს მაძალებდა. დიახაც მოსმენებს მაძალებდა. რაო, როგორ გადა? სუფრაზე ვიჯაგი და მოусინო თამადას, მოусინო თამადას. რა გინდა? ესე იგი ბატონო, რა მინდა რომ გითხრა, ესე იგი თქვენ არც ამ ბრალდებებს არ აღიარებთ, როგორც გატყობთ, მე ისე საკმაოდ სასაცილოდ მიიღეთ ყველა ეს ბრალდება. არ აღიარებთ, ხო? არა. არ აღიარებთ. არა, საადვოკატო, რა ვთქვათ? არ ვაღიარებთ, არა. არ ვაღიარებთ? არ აღიარებთ, ხო? არა, იმაზე სხვათა შორის არ ვაღიარებ, იმიტომ რომ ვარიანტი არ არსებობს, მე ბოლო ვარიანტი, იმიტომ რომ მე სუფრაზე ყოველთვის თამადა ვიყავი და ჩემ თავს ხო არ ვეტყოდი მოусმინებელს. აა, ესე იგი არც ერთ ზემოთ ჩამოთვლილ ბრალდებებს არ აღიარებთ. ხალხი აბა რადგან ვაღიარებთ რაღაცა თავი დამიქრიეთ, ალექსი ნაჯახი მადევს ეს თქვენი საქმე დაჭერის კისერზე. რა მოდი აქ. სხვათა შორის ბატონო ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ ორჯერ ბრძანდებოდით დავარებული პროკურატურაში მესამედად დაგიბარებთ და იმედია მობრძანდებით. სხვათა შორის მესამედ თუ მოხვალთ აქცია გვაქვს ჩვენ მეოთხედ დაგიბარებთ უფასო. ასე რომ გამოგვიარეთ. გამოდი ახლა ჩვენ და სადაც მივდივართ ხო იცი? კი, თენგიზ გუნავამ ჩამიდო სახელმწიფო. აი, არა, იქ უნდა. იქ უნდა ჩამიდო. აქ, არა, იქ უნდა. რა. რა.. ნუ კარგი ქენი თუ არა რომელიმე ბრალდება თუ იყო ახლოს ეხლა. აი ბრალდება სიმართლეს. ანუ ესე იგი მე ესე იგი ზათა ვარ ვიარო ყოველ კვირას დაკითხვაზე. კი ბატონო, აქცია აქვს ჩვენ. აქცია. შენ მესამე თუ მეოთხედ უფასოდ მიდიხართ. ყოველი მეოთხე უფასოა, ხო? ხო..